Koalicija kartuli ocnebis majoritarobis kandidati Vakis rayonshi Shalva Shavgulidze mosakhlobas mrgval bakhshi shefta da tsina saarchevno programa gaatsno. Deputatobis kandidatis ganzkhadebit manes adglis simbolurat chearchia radgan amubanshi dabadebuli da gazrdili da kargad esmis tu ra problemebi atsukhebt Vakis mtskhovrebles. Shavgulidzis tmit kveganashi arsebuli usamartloba unda dasruldes da sazogadoeba danashavlebrivi khelisuflebis gam da gatavisuflodes. Мы момцос цина საარჩევნო პროგრამას პრიორიტეტები და მე უჭერ მხარს ქართულ ოცნებას. შავა შავგულიძეს დიდი ხანია თვალყურს ვადევნა პირადად არ ვიცნობ, მაგრამ მინახია მაგისი ბრძოლა ჯერ კიდე გერგულიანის საქმიდან მოყოლებული, ძალიან მომწონს მისი როგორც დეპუტატი, ჩემთვის ის ჯერ ერთი არის იურიდიული განათლების და თან ისე პიროვნულადაც გაწონასწორებული კარგი ადამიანი ჩანს. ხაზი გაუსვი, რა არის გამოსასწორებელი, რა არის ჩვენ ქვეყანაში გადასარჩენი და აღნიშნე ასევე ის, რომ ამის გადარჩენა შეგვიძლია მხოლოდ ყველას ერთად დარაზმულ საზოგადოებას. საზოგადოებაში არის ძალიან დიდი ოპოზიციური განწყობა და არავინ არ უნდა დარჩეს სახლში. ყველა ის ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი განწყობა გამოსახატი ოპოზიციური, აუცილებლად უნდა მივიდეს არჩევნებზე და აფიქსიროს საკუთარი ხმა.